Samen წლის მხატვრული წარმომადგენელი Salome Pajeva Stambolis საერთაშორისო ტურნირის გამარჯვებული გახდა პატარა ქართულმა გოგონამ მრავალ ჭიჭში. ბურთების რგოლებით, ბაფტითა და გურზებით ვარჯიში ყველა საჯობადად სამშობლოში ოქროს მედლები დაბრუნდა. მომდენო საერთაშორისო ტურნირი ახალგაზრდა წარმომადგენელებს აგვისტოში ლატვიაში უწევდა იქნელი სალაძის აკადემიიდან კიდევ რამდენიმე სპორტსმენს მიეცემა საშუალება ჩვენი ქვეყნის კლუბა არაერთი სინჯის მედლებით აავსოს. Პირველი ადგილი დავიკავე რგოლში, ბურთში, გურზებში და ბაფთით ვარჯიშებში და მრავალ ჭიჭშიც პირველი ადგილი დავიკავე. Მე ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი გამოსვლით, იმიტომ რომ ვაჩვენე რაც კი შემეძლო. Მოვუგე რუს, უკრაინელს, თურქს, უზბეკისტანელს, ყაზახსტანელს. 12 ქვეყანა იყო სულ ჩამოსული.